მოგესალმებით. მიმდინარე წლის 29 იანვარს სპეციალურ ბრიფინგზე საზოგადოებას ვამცნეთ, რომ ფრაქცია ქართული ოცნება იწყებდა მუშაობას საკანონმდებლო ინიციატივაზე, რომელიც ძალიან მაღალი სტანდარტით უზრუნველყოფდა მართსაჯულების ხელშეუვალობას და მოქალაქეთა დაცულობას სახელმწიფო ძალმომრევობისგან. ამ ინიციატივას ჩვენ სიმბოლურად გირგვლიანი შეწორებები ვუწოდით. ქართული ოცნება საზოგადოების წინაშე თავს ვალდებულად თვლიდა, არა მარტო მართსაჯულება აღსრულებული იყო სანდროს და სხვა ანალოგიურ საქმეებზე, არამედ შექმნილიყო მყარი პოლიტიკური და სამართლებრივი ბარიერები გირგვლიანის საქმის რეციდივების გამოსარიცხად და ხელისუფლების წარმომადგენლებისათვის დაწესებულიყო მაღალი სტანდარტის შეზღუდვები, რათა ვეღარადროს ვერავის გაებედა მართსაჯულების აღსრულებისათვის ხელის შეშლა. ფრაქციამ შეასრულა საზოგადოების წინაშე ნაკისრი ვალდებულება და დღეს ვახდენთ ამ კანონპროექტის ინიცირებას. გირგვლიანის შეწორებების საკანონმდებლო ინიციატივის ფარგლებში ცვლილებები შევა 12 მუხლში და აგრეთვე სისხლის სამართლის კოდექსს დაემატება ორი ახალი სპეციალური მუხლი, რომელთაგან ერთი შეეხება სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის მიერ თანამდებობრივი უფლებამოსილებით ან მდგომარეობით ბოროტად სარგებლობას, მეორე კი ამ პირების მიერ უკანონო ბრძანების ან დავალების გაცემას. წარმოდგენილი ცვლილებები ასევე ეხება სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის მიერ მართსაჯულების განხორციელებაში უკანონო ჩარევას გამომძიებლის, პროკურორის, ადვოკატის, მოსამართლის, ნაფიცი მსაჯულის საქმიანობაში ხელის შეშლის გზით და აგრეთვე ქმედებებს, რომლებიც ითვალისწინებენ სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის მიერ მძიმე ან განსაკუთრებით მძიმე დანაშაულების ჩადენის შესახებ ბრძანების ან დავალების გაცემას. პასუხისმგებლობა მკაცრდება იმ პირთა მიმართაც, რომლებიც ასეთ ბრძანებას ან დავალებას შეასრულებენ. ამ სახით ცვლილებებით სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის მიერ გაცემული დანაშაულებრივი ბრძანების ან დავალების შესრულებაც დამამძიმებელ გარემოებად შეერაცხება შემსრულებელს. გარდა ამისა, შეწორებების ერთ-ერთი მიზანი არის გირგვლიანის საქმეზე ადამიანის უფლებების ევროპული სასამართლოს შესაბამისი გადაწყვეტილების აღსრულება. მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენი ფრაქციის წევრს ანდრი ოხანაშვილს, რომელმაც კოორდინაცია გაუწია ფრაქციის წევრების სამართალდამცავი უწყებების წარმომადგენლების კონსულტაციებს ხსენებული ცვლილებების შექმნის პროცესში. და ბოლოს, იმედი მაქვს, რომ საქართველოს წარსულს აღარასდროს დაუბრუნდება და მომავალში ამ ნორმების გამოყენებაც საჭირო აღარ იქნება. მაგრამ მათი არსებობა არის აუცილებელი, რათა ვერცერთმა სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირმა ვეღარასდროს გაბედოს მსგავსი დანაშაულების ჩადენა ან მართსაჯულების განხორციელებისათვის ხელის შეშლა. მადლობა.